Sareklamo pauze shemdeg chven klaveterchi vert, batono demot, modit ganvagzot isev ai am tskhel temaze saubari, rogots maqurebas shopirdit da mere qarsis khelshekrulebaze gadavald bunebrivia, imtaro me vfikrob da tkve ras metqvit, ar veitsi, ramdenad sheidzleba kavshirshi iqos es movlenebi qarsis khelshekrulebis vadis gasulastan. Mimartebashi, amasan mimartebashi, ogondes chota mere vtkvat manamde ki, modit isev banki sistemas davobrundet. Elodeba tu ara sakartvelos bankisis xeobis da nu ai im territoriis dakargva sash am sashishroebis cinashe tskhomar dgava chemi peradi azrit khelbatono kheti ratkma unda mokhta tsudi ambavi da ratkma unda mokhta ara kvalifitsiura da da teroristuli sapthebis atsideba magram me imachnia rogorc чеми ერადი პოზიცია იმაჩნია რომ იქ იმდენად ქართულება არ იქნება არ მივა იქამდე საგეთვი რომ აკაშენაკუნეთ მამა ჩვენმა ქვეყანამ კიდევ ერთი ტერიტორია დაკარგოს იქ თავრობამაც უნდა გამოიჩინოს უნდა მაგრამ გამოიჩენს ხო გამოიძულებული იქნება რომ გამოიჩინოს უფრო მოზომილი ნაბიჯები გადადგას ასევე იქ უგუნურები არავინ არ არის ის ფინცა ადგილობრივი მოსახლეობა ფიქრობს რა თქმა უნდა მომავალზეც ასე რომ იქ რომ ეს მაჩალიკაშვილს აბსოლუტურად არავითარი ბრალი არ მიუძღვის ანგელოზია და რატომ მოხდა ესე რომ ასე ესე მოხდა ეს არ არის სწორი რა თქმა უნდა ის რაღაცა კავშირებში იყოდა და მას მოძიება თანდათან უნდა მაგრამ მისი ასეთი ლიკვიდაცია ხო არ შეიძლება და ცოტა სხვანაირად უნდა ჩატარებულიყო სპეცოპერაცია ხო აი ამაზეა საუბარი და იგივე მაჩალიკაშვილის ხალხი და პანკისელი ქისტე პანკისის მოსახლეობა მაგას ითხოვს რომ კი ბატონო აეყვანათ და ეჭინათ თუ კი დამნაშავეა მაგრამ არა ვთქვათ ლოგინში ჩაცხრილო მძინარი ადამიანი ხო ეს არა კვალიფიციურ სპეცოპერაციაზე მე აგრეთ კი თქვენ უკვე ისაუბრეთ ამაზე დიახ ხო ნახლა მომხდარი არის ფაქტი რაც მოხდა მას ვერ დავაბრუნებთ უკან მოხდა ესეთი არა სათასრული ფაქტი მოხდა რა თქმა უნდა მაგრამ მე ვამბობ მომავალში რა იქნება ხო ესე იგი ის მოსახლეობა ადგილობრივიც თავრობაც მეტნაკლებად გონიერ ნაბიჯებს გადაადგენენ ერთმანეთის მართულებით ისინი ითხოვენ დაზარალებულად აღიარონ ოჯახი და ეს იქნება აღიარებული დაზარალებულად ვიღაცა შეიძლება საჯომ კიდეც იმდენ რომ ამბილად იყო არა კვალიფიციური სპეცოპერაცია მაგრამ თქვენ რომ კითხეთ მე მოკრება თუ არა ტერიტორიას დაკარგვა კიდევ ერთი ტერიტორიის დავა მე თვითონ 100%-იან გარანტით შემიძლია ახლა უკვე როგორც პარაფსიქოლოგი მესაუბრები დიახ ფსიქოლოგი დიახ რომ საქართველოს ამ მიმართულებით ანგესის მიმართულებით ტერიტორიის დაკარგვა არ ემუქრება მაგრამ მე სხვაგან უფრო რაღაც წერტილებს უფრო ხედავ ვიდრე მაგალითად პანგისია პანგიში ვითარება დაწყნარდება ეს არ იქნება ერთი უცხო გონიერი ხალხი ეთისტები ხო გონიერი ხალხია ქისტები ამგენმა თავრომაც უფრო მეტი გონიერება უნდა გამოიჩინონ და ის რასაც ითხოვენ ის უნდა იქნას უპირობოდ აღმოფილებული და ისინი არის დაზარალებული ოჯახი რა თქმა უნდა იმიტომ რომ არაკვალიფიციური სპეცოპერაციით დაზარალა და ოჯახი რა თქმა უნდა შეიძლება უკეთესად უვნებლად და შემდეგ და მერე შეიძლება და რაღაც ინფორმაციების მერე მოძიება თუ ის რამე ამბებში იყო ჩართული ასე რომ აი ეს მე ვფიქრობ რომ თავრობაც და ის პანგესის მოსახლეობა პირველ რიგში ოჯახი და მის ახლობლები გადადგამენ ისეთ ნაბიჯებს რომ სიტუაცია არ მივა იქამდის რომ ტერიტორია დაიკარგოს და რაღაც ჩემი აზრით მე ძალიან მიხარია ასეთი პროგნოზი რომ გააკეთეთ ბატონო დემო თუმცა აქვე მაქვს რაღაცა ალბათ როგორც მოქალაქეს როგორც ჩემი სამშობლოს შვილს
საქართველოს შვილს და ბოლოს როგორც ჟურნალისტს ალბათ მაქვს რაღაცა გარკვეული შიში იმისა, რომ მოდით გავიხსენოთ სულ უახლოესი წარსული, აღარაფერს ვამბობ აფხაზეთსა და სამჩაბლოს ხეობაზე, აღარაფერს ვამბობ ჯერჯერობით. Თქვენ ცხელი წერტილები ახსენეთ და აგერც ცხელი ზონები გვაქვს სამცხე-ჯავახეთში, აჭარაში. Და ქვემო ქართლი არ დავივიწყოთ კიდე, სადაც მუსულმანური სამყარო საკმაოდ მოძლიერებულია და წლების წინათ სულ აი უახლოეს წარსულში განსაკუთრებით სააკაშვილის მეფობის პერიოდში ვარდების ხელისუფლების პერიოდში დაიწყო და მომძლავდა უცებ შემოგვიდია მუსულმანური მეჩეთების მშენებლობა საქართველოს ტერიტორიაზე და განსაკუთრებით აი ამ ცხელ რეგიონებში, როგორიც არის, რომელი ზონებიც მე უკვე ჩამოვთვალე. Ამასობაში მოძლიერდა ისიც, რომ როდესაც ვთქვათ, აპროტესტებდნენ არა იმიტომ, რომ ჩვენ არ გვიყვარს ჩვენი მოძმე მუსულმანიერი, რასისულელია, ჩვენ რომ არ გვიყვარდეს ასეთ კბილად და ასეთ ბილად ერთად არ ვიცხოვრებდით, ასე არ არის, ბატონო დემურ, მით უმეტეს კარგად ვიცით, რომ საქართველო არის მართლმადიდებლობის აკვანი და საქართველო არის მართლმადიდებელი, ხო? მე ვარ ქართველი, ესე იგი ვარ მართლმადიდებელი, აი ეს პრინციპია. Მაგრამ აქ ჩვენს ტერიტორიაზე არაერთი მეჩეთი დგას, არაერთი სხვა სარწმუნოების ტაძარი. Მაგრამ განსაკუთრებით მოძლიერდა. განსაკუთრებით მოძლიერდა ასევე სექტა. რაღაცა გარკვეული სექტები. Რაც ვფიქრობ, რომ რაღაცის საწინდარია, მე ამას უბრალოდ ვფიქრობ, კიდევ ვიმეორებ, როგორც ჩემი სამშობლოს შვილი და ბოლოს როგორც ჟურნალისტი. Აი, ეს იყო თუ არა სპეციალურად დაგეგმილი მომენტი ისლამისტური სამყაროს გაძლიერებისა საქართველოში. Და რა მიზნით, თუ ეს მართლა სპეციალურად მიმდინე, მე უკვე გეკითხებით არა მხოლოდ როგორც ანალიტიკოს, არა მხოლოდ როგორც სოხუმის მკვიდრს, არამედ როგორც პარაფსიქოლოგს, ანუ სამ ადამიანს ერთდროულად, სამი პროფესიის მქონე ადამიანს ერთდროულად გეკითხებით. Ეს რა იყო თუ არა ეს სპეციალურად დაგეგმილი და თქვენ არა ერთგზის შეეხეთ ჩვენი საუბრის მომენტში დაფინანსებას, რომ საკმაოდ სერიოზული ფინანსები მოდიოდა იგივე იარაღის შემოტანასთან დაკავშირებით და უამრავი რაღაცისთვის იყო საჭირო ფინანსები და არის კიდეც საჭირო ფინანსები. Მე არ დამავიწყდება, რომ ერთხელ ბატონი ბიძინა ივანიშვილი სულ რაღაც მისი მეფობის პერიოდში, მე ახლა ამ სიტყვას მეფობას ხშირად ვიყენებ ხოლმე, ნუ პოლიტიკურად, რა ვიცი მე, მისი გამეფების პერიოდში, თქვა, აღარ მახსოვს, საჩენდებოდა მეჩეთი და თქვა, რომ მე 30,000 თუ 30 მილიონიც რომ დამჭირდეს, მე დავხარჯავ ამ 30 მილიონს და ეს ასე გაძლიერდება, ანუ აუცილებელი არის რომ ამ მეჩეთების მშენებლობაო. ბათუმში, ხო? აი მე ზუსტად აღარ მახსოვდა, მაგრამ ახლა გამახსენდა ეს ინფორმაცია მომენტალურად. ანუ ვინ აფინანსებდა ყოველივე ამას? რაღაცა საერთო ხომ არა აქვს ბიძინა ივანიშვილის აი ამ ნათქვამს, თუნდაც იმ მშენებლობებთან დაკავშირებით მე რომ ვთქვი და ისლამისტური მომენტების გაძლიერებაში საქართველოში და რა მიზანია. არა მარტო ბიძინა ივანიშვილის მხრიდან დაფინანსებებს, არამედ საერთოდ იმ მხრიდან დაფინანსებებს, რომელმაც გამოიწვია არაერთგზის ომი საქართველოში და არაერთგზის ტერიტორიების დაკარგვა. არ ვიცი, ეს რამდენიმე კითხვა ერთად დავსვიდა, ახლა დანარჩენი თქვენ ჩამოაყალიბეთ ბატონო დემო. ესე იგი, მე მაშინ ბანკის თემას რომ ჩავეხეთ და აი მუქრება თუ არა დაგარგვა ტერიტორიის, მაშინ გულისხმევ რომ გითხარით, რომ არა მქონია ბანკის შემოხდეს, მაგრამ არის უფრო სხვა წერტილები, რომელიც შეიძლება იქ აი ზუსტად ეს გულისხმევ ქვემო ქართლის სამცხე და აჭარა. სამცხე-ჯავახეთი და აჭარა. ხო, ახლა რა ხდება ამ მომართული ვიზ, მაგალითად მე რუსთავში ხშირი სამაქს როცა შემოვდივარ, რომ იქით ვარ, იქ მესმის ესეთი რაღაცები, რაც თქვენ აღნიშნებთ, ის რომ
Ik
მართ მადიდებლობა არის მათი მტერი ამერიკელთა მტერი მათ ძალიან კარგად იციან საქართველოში რა ცეცმინდეები არის ჯერ ცნობილი და უცნობიც კიდევ რომ ეს არის მსოფლიო მართლმადიდებლობის გეოპოლიტიკური ცენტრია ეს ეს მათ იციან ამიტომ ძალიან კარგად იციან ისიც რომ ყველაზე უფრო სწორი მართალი რელიგია არის მართლმადიდებლობა ამიტომ ამერიკელები პირდაპირ ფარულად ებრძვიან მართლმადიდებლობას და ახლა მაგალითები ბატონო მოვიტანოთ ისინი ებრძოდნენ მართლმადიდებლობას ჩვენთან აი კაი ეცენეთ ეკლესიების დარბევა ოკერიების და თარგამაძეების ესა ებრძოდნენ იმით რომ სექტანტები შემოთეს ეს აქ ებრძოდნენ სერბეთს მართლმადიდებელ სერბეთს სირიაში მიმდინარე მოვლენები ამ ჭრილში ჩდება ასევე უკრაინაშიც შემოაღწიეს და უკრაინიდან უნდა რუსეთი რომ ანგელოზი არ არის და რუსეთი რომ ანგელოზი ვერ იქნება ამას ახლა ამას ვინც ვერ ხვდება ვერც აზროვნებს ის იმიტომ რომ მსოფლიო პლანეტის მეექვსედი ნაწილი უკავია ამხელა მართლმადიდებელ ქვეყანას და ის ზოგჯერ ახეთ გაიწევა ზოგჯერ იქით გაიწევა და ის რომ ანგელოზი ვერ იქნება იმიტომ რომ ის არის იმპერიული ქვეყანა იყო და არის ეს აქსიომაა მაგრამ მათ უნდათ რომ აი ეს საქართველოში სრული კონტროლის აღების შემდეგ უკრაინაში სრული კონტროლის აღების მერე სერბეთში სირიაშიც უნდათ მაგრამ არ გამოუვიდათ აი მას მერე მათ უნდათ მიადგნენ ამხელა ატომურ ქვეყანას როგორც რუსეთია და მართლმადიდებლობას შეუტიონ ბოლოს რუსეთის მიმართულებით. ესეთია ამერიკული გეგმა. მე ესე ხედავ ინფორმაციებზე დაგნობით კი არა და ვიღაცამ რო თქვა ექსპერტმა და რაღაცა. მე ესე უყურებ რომ ამერიკიდან არის მართული ეს სექტანტური მოძრაობებიც. ეს ისლამური ფაქტორების ახალისებებიც, იგივე იმ ისლამური რესპუბლიკა რო არის რუსული ორგანიზაციის პირდაპირ ისინი აფინანსებენ ამას და არა მარტო სხვა ეს ხვებიც. თუმცა კენჭებს ისვრიან მე აქეთ იქით და ხვებიან აფინანსებენო რუსები ახალისებენო და ამჟამად ნუ ეს ახლა ის არის გადაფარვის პოლიტიკა და ამჟამად რუსების ინტერესებშიც არის რა თქმა უნდა თავისებური კუთხე თქოე არა მართლმადიდებლობის წინააღმდეგ რუსეთი ვერ იმოქმედებს იმიტომ რომ ის თვითონ არის მართლმადიდებელი ქვეყანა მაგრამ იმიდან იმ პოზიციიდან რომ ის არის იმპერიული ქვეყანა მას შეიძლება რაღაც რაღაცების ახალისებები აწყობს მაგრამ ძირითადად მე იმაჩნია რომ ისლამური ფაქტორის ახალისება და ამ სექტანტური მოძრაობის ახალისებები ამერიკიდან მასონებიდან მოდის ეს მე ესე შეერა ახლა თუ ვინმე მომიჯდება აქ ექსპერტი და რაღაცა მყარ არგუმენტებს მოიყვანს მაშინ კი ბატონო შეიძლება პოლემიკის გამართო მაგრამ ის რაც მოხდა საქართველოში დაამხეს მართლმადიდებელი პრეზიდენტი ეს შემთხვევით ფაქტორი არ არის. დიახ, განსახურდია ზესაუბრობთ. ზვიადი რო ყოფილიყო ისეთები პიროვნება როგორიც შემდგომ იყვნენ რომელიც მათ ინტერესებს მეტნაკლებად მაინც გაითვალისწინებდა და მაშინ მას არავინ არ ახლებდა საქართველოს. მან კატეგორიული განცხადებები გააკეთა რომ მას ქვეყანა იყავს ღვთიური გზით და ეს არ ჩდებოდა ამერიკელთა ინტერესებში. იგივე ევროპამ ძალიან დიდი ფული მაშინ შეესაბაზა განვითარებისათვის და სწრაფი პროგრესისთვის, მაგრამ მან კატეგორიული ვარ თქვა დაკავალებაზე, ქვეყნა ახლა რომ იღებენ და იღებენ ფოლეზა 20 მილიარდამდე უკვე ვალებ მოსული. ხო, აი ესეც ინტერესებში ვერ შეძეს იგი ეს ადამიანი რომელიც პატრიოტი იყო, ვერ ეჯდებოდა ისინი ამ აქ ინტერესებს ეღარ გაი იმას ზამდნენ ფეხს ვერ მოიკიდებდნენ თავიან ინტერესებს ვერ ატარებდნენ ასეთ შემთხვევაში ერთადერთი ვარიანტი იყო ის უნდა ჯერ უნდა დაემხო და მე უნდა გაენადგო ვისი ხელით ამას არა ასე მნიშვნელობა ხო
Դանար չճնեպա ձալիան կարգատ կայիտվալիս են ես, այի դավին ախոտուսա, ռոտիս կաչն են ես յողովել է բիսեք տեպի դանշիշեմ, նեն ռոցած ույատի աղարի խողուկ է, ռոցած պատոն մա Էդուարդմա թխա չած տիտո Ամերիկյութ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 յ традиции бит аз чем да ай асет ай иванес халхи камдисо момзарда фактурат картели халхи мисуро миегот йоховелеби свадасва сектантури мозраобис да аз чем да мохта როგორც თქვენ кетхет висацобдао мартмандлубит асустеба зустан масонებს და არამარტო ამერიკელებს არამედ ევროპაც იაზე საიდან წაღა ჩვენ მივდივართ და მივდივართ და მივდივართ და არცად არ მივდივართ აქ ვართ ისე ხო ახლა იქ ბიზა ლიბერალიზაციის სამბა დიახ დიახ მე ეს მქონდა ესე კითხვა ხო ძალიან კარგად იცითხო თქვენ ესე იგი ვის და 100-ში 2% თუ არა ვინ წავიდა ახლა იქ და ვინ დაისვენა და და აქ მარტო დასვენებაზე ხო არ არის ბატონო დემო საუბარი ვიზა ლიბერალიზაციის შედეგი ხომ არ არის იქნებ არასწორად არის გაგებული ჩვენთვის ვიზა ლიბერალიზაცია ან დევ სახაც რაღაცა ის მუხტი რომ გაძლიერდა ტერორისტული მომენტი თქვენ აღნიშნეთ კიდე წეღან საუბარში რომ ქამდე ტერორიზმი ასე არის ხო ფეხმოკიდებული ხო საქართველოსი ახლა დაიწყო რატომღაც რომ სულ ტერორისტული აქტები და ვიღაცა ტერორისტების შემოსვლა და ნუ რაღაცა ჩასმა ტერორისტ და იქ ტერორისტულ ორგანიზაციებში შესვლა, ქართველების გაწევრიანება, საქართველოს მოქალაქეების გაწევრიანება, განსაკუთრებით ახალგაზრდული ძალის, ეს რაღაცა ერთმანეთთან კავშირში ხომ არ არის ვიზა ლიბერალიზაციასთან და ესეც აი ვისაწყობს რატომ და მერე მითხარით აი როგორ შეიძლება გზა ვიპოვოთ იმისათვის რომ ჩვენ თავი დავიხსნათ. აი ჩვენ ჩვეულებრივმა ადამიანებმა რაღაც გამომნახოთ საერთო ენა და თავი ჩვენი სამშობლო ვიხსნათ აი ამ პრობლემიდან. ხო ევროპისკენ გზა რომ გაიხსნა ეს არის ანუ ერთ-ერთი ტელეკომპანია ამას ქადაგებს გახსოვდეთ ძალა ევროპაშია გასასულელია ძალა ერთობაშია ხო ქართველების ერთობაშია ალბათ ისეა ცოტა ახლა ევროპისკენ რო გზა გაიხსნა ეს რა თქმა უნდა პოზიტივი არის მიმართულებით რომ ხალხს შეიძლება გადაადგილება მაგრამ ეს არ არის მასაზე გათვლი ეს ფინც მაშინ მოძრაობდა იმათ მოძრაობა დააკანონეს ახლა მაშინ ეზები უნდა და ახლა აღარ უნდა მოძრაობა მაგრამ აი რა საშიშროებას მოიცავს ეს ამბავი აი ეს უნდა ვიფიქროთ მოიცავს რა თქმა უნდა იმიტომ რომ კომპეტენტები რა არიგებენ მოქალაქეობრიობას მაგალითად ძალიან ბევრს აქვს ახაც მიღებული მოქალაქე ინდოელები და სხვადასხვა მიმართულების ხალხი ხო მაგალითად ის რომ ქვეყნის მოსახლეობის ახალ გაზრდობას ადვილად შეუძლია გასვლა უფრო რომ გარდის რა თქმა უნდა რაღაცა ჯგუფებში მოხდებიან ტერორისტული დაჯგუფებები ხო არის მათ ინტერესებში რადგან ფინანსები ყველაფერს მართავს აბსოლუტურად ამიტომ ვიზა ლიბერალიზაცია თავისი გაგებით პირდაპირ გაგებით არის რა თქმა უნდა პოზიტივი მაგრამ მას შეიძლება მაინც და მაინც ჩვენ რო ფიქრობდით იმდენი დადებითი მომენტები არ ახლდეთ საბოლოო ჯამში კარი გაიღო მაგრამ გამორიცხული არ არის რომ დაიკეტოს ეს კარი იმიტომ რომ ვინ წავიდა ახლა კრიმინალიტეტი ერთადში ეს ვინც მიდიოდა და ფულიან ხალხს მიდიან და ადრეს მიდიოდნენ მაგრამ ძალიან დიდი აქვს ნაკანტი იმათი ვინც რაღაცა რადგან ვიზა აღარ უნდა და დიდ ფინანსებთან არ არის დაკავშირებული ეს ამბები აი დღე არ ქავა რომ არ გამოაცხადონ რომ ქართული დაჯგუფება იქ კრიმინალური დაჯგუფება დააკავეს გერმანიაში ესპანეთში საფრანგეთში და ასევე შემდეგ ამიტომ პოზიტივი მაინც და მაინც არ ჩანს ახლა რომ აი წესიერი მოსახლეობა ვინც იყო რაღაც ადრე არ ენახა ევროპა და მოდი ახლა წავალ ევროპაში ასეთი მე არ ნახავს უბრალო ადამიანი რომელმაც გავიდა და მაგალითად ბრიტანეთში წავიდა ან წავიდა საფრანგეთში იტალიაში ესპანეთში და შემდეგ ასე რომ ამას თავი ვისებური ხრიკი მე მგონია არის ამ ზა ლიბერალიზაციაში იმიტომ რომ ცა გაიხსნება საზღვარი მეტნაკლებად აქედან იქით იქიდან აქეთ მაშინ მოძრაობებიც მეტია მოძრაობები სხვადასხვა
იმართოლე ბიტაი იგივე ასეთი რომ ხოთა ვინახეთ ასეთი ადამიანების გადაადგილება გაადვილდა უფრო ადრე თუ რაღაცა მეტნაკლებად რაღაც კონტროლს ექვემდებარებოდა ახლა უფრო გაადვილდა მაგრამ ერთი ტელევიზია ხო ამას აფიშირებს უფრო ძალა ევროპაშია იმიტომ რომ მათ ისეთი დაკეთა აქვთ მიღებული და ამიტომ ამბობენ ძალა ევროპაში კი არა ერთობაშია და ტრადიციაშია და ჩვენს მასია რა ქვია კულტურაში და რომ ფიქარდეს ქვეყანა და ვიყოთ მართლმადიდებლები და მყარ პოზიციაზე ვიყოთ ახლა როდესაც ასეთი რაღაცებს შემოაგდებენ ეს ახალ ქვეზე თაობა მაინც და მაინც არ არის ჩამოყალიბებული ეროვნული პოზიციით. რაღაც მამულიშვილებად არ არიან ჩამოყალიბებული, ანუ მაგათვის ესეთი მცნება სამშობლო არ არსებობს, იმიტომ რომ მათ დაავიწყეს კიდეც. ხო, დაავიწყეს სპეციალურად იყოთ თაობა გამოიზარდა სპეციალურად ისე, რომლისთვისაც ის მთავარი ღირებულებები მთავარი არ არის. ეს არის მეათე ხარისხოვანი, მეასე ხარისხოვანი და შემდეგ ასეთ დროს, როცა ასეთი ვითარებაა და ესე გაიოლებულია საზღვრების გადაკეთა თითქმის ყველა მიმართულები, რა თქმა უნდა იქ მოძრაობები, ქვეყნისთვის სახეფათო მოძრაობები იქნება. და ბატონო დემურ, მაგალითად სულ ცოტა ხნის წინათ მე ჩვენმა მომავალმა თაობამ განსაკუთრებით აი სადღაც 16 წლამდე ასაკის თაობა, რომლებსაც სკოლის მოსწავლეები ქვია, ესეთი რაღაც გამოაცხადეს და არა ერთი ორი შემხვდა. მე ათეისტი ვარ და ეს მოწონთ. ხო. აი ცით იმას რომ შენ სამშობლო სიყვარულზე ესაუბრო, ვეღარ გააგებინებ, იმიტომ რომ კვალიანდებიან სხვანაირად. და ეს არის თითქოს ეს მოწონთ რომ რაღაც აი ევროპაში ასე აკეთებენ ამას მეუბნება 13-14 წლის ბავშვი, რომელსაც ჯერ თვალით არ უნახავს ევროპა. მეორეც ალბათ მეგობრები ყავს იმ ევროპაში და კონტაქტობენ ინტერნეტის საშუალებით, სოციალური ქსელების საშუალებით. და ის იქიდან ახარბებს ამას და ეს ადვილად იჯერებს, იმიტომ რომ მას იქით მოწონს რაც არ უნახავს და სკოლაშია ალბათ ამას ასწავლიან, რომ რა არის მართლმადიდებლობა. ყოველ შემთხვევაში ეკრანიდან მედიის საშუალებით ბავშვი იგებს, ძირითადად ტელეეკრანიდან ბავშვი იგებს, რომ მართლმადიდებლობის წინააღმდეგ მიდის ბრძოლა, ანუ ერთმანეთს ჭამენ მღვდლები. სასულიერო პირები. განხეთქილება არის იმაში, იმიტომ რომ ყველა სახლში გვაქვს ტელევიზორი და ბუნებრივია ეს ტელევიზორი ჩართულია და ამ ტელევიზორიდან მოდის საგანგაშო ცნობები. და ამას იგებს არასრულწლოვანი გონება ითვისებს და ქვეცნობიერში ჩდება უარყოფითი, უფრო მეტად უარყოფითი ჩდება, ვიდრე რაღაც პოზიტიური, რომ ელაპარაკო და იმას ნაკლებად აღელვებს და ის კი არა, ის პატარა ბავშვი უკვე სასაცილოდ გიგდებს, როდესაც შენ რაღაც ღირებულებებზე, კულტურულ ღირებულებებზე ესაუბრები. ანუ გაუცხოვდა, საზოგადოება გაუცხოვდა, დაიშალა მარტივ მომრავლებად და ის კი არა რომ თაობათა შორის მიდის რაღაცა ბრძოლა, ყოველთვის იყო დაპირისპირება ახლა. მე მაგალითად ჩემი მშობლების თაობას, როცა პატარა ვიყავი, ბუნებრივია რაღაც ჩემებურად ვუპირისპირდებოდი, იმიტომ კი არა რომ ჩემი მშობლები არ მეყვარდა, რას ისულალეა. უბრალოდ ყოველთვის მქონდა მე ჩემი ახალგაზრდული შეხედულება და მიმაჩნდა რომ იმას ცოტა უფრო მოძველებული შეხედულება ჰქონდა. ხო ასე არის, მაგრამ მაინც რაც კარგი იყო, იმას ვისრუტავდით, იმიტომ რომ სკოლა იყო თავის სიმაღლეზე და სკოლაში ჩვენ სამშობლო სიყვარულს გვასწავლიდნენ. ამიტომ ვისრუტავდით აი ამ დადებით და მოგქონდა ჩვენი გონებით, ჩვენი ქვეცნობიერით უკვე დადებითი მომენტით და ჩვენ ვიცოდით ჩვენი სამშობლო შესახებ, ჩვენ ვიცოდით ჩვენი სიმბოლიკების შესახებ, ჩვენი კულტურისა და ტრადიციების შესახებ. დღეს სხვანაირად არის სიტუაცია. აი მითხარით გამოსავალი გზები, მე პრინციპში ახლა რაღაც შემებურად ჩამოვაყალიბე, თითქოს მეც ვთქვი რაღაცა გამოსავლის გზა, როგორ უნდა ვიპოვოთ გამოსავალი იმისათვის, რომ რწმენა გადავარჩინოთ, მაგრამ როდესაც მიდის ომი რელიგიასთან დაკავშირებით, რა, რელიგიასთან მიმართებაში და ყველაზე მთავარ ღირებულებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ რწმენა ეს ძალიან დიდი რამ არის, ხო? რწმენაში უნდა გადაგვტეხონ. აი თქვენ მითხარით, რა გვიშველის იმაში, რომ აგერ 2021 წელი მოდის ყველაზე მტკივნეული პერიოდი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი სახელმწიფოსთვის, ყარსის ხელშეკრულება. ბოლოვადა.
აი მოდით გადავაბათ გამოსვლის გზები მითხარით, აი რანაირად დაბიჭიროთ ჩვენი მომავალი თაობა, რომ ჩვენსკენ წამოვიყვანოთ, აი ჩვენმა თაობამ. Და გადავაბათ მე 2021 წელი და უკვე როგორც თქვენი, როგორც პარაფსიქოლოგის თვალი და როგორც აფხაზეთის მკვიდრის და ახლა უმძიმეს რეგიონში კიდე აჭარაში მაგდროებით მაცხოვრებლის. აი შემიფასეთ აი ეს მოვლენები, ესე იგი გამოსავალი ეს გზები და ყარსის ხელშეკრულება. გადავაბათ ერთმანეთთან. Კი ბატონო, ესე იგი ჯერერთი ჩვენმა ჩვენი ქვეყნის დაუძინებელმა მტრებმა პირველი დარტყმა მიაყენეს განათლების სისტემას. Და ანგრიის ფაქტიურად განათლების სისტემა იქ არ ისწავლება რელიგია და აბსოლუტურად მოშალი სისტემა. ესე იგი ერთადერთი კი არა ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი იმის, რომ ქვეყანა გადარჩეს. გადარჩეს ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი არის თაობა უნდა გადარჩეს, ეს მომავალი თაობა, რომელიც უკვე მეორე თაობაზე იმ თაობას, რომელიც უკვე აზრდილია, ფაქტიურად აღარაფერი არ ეშველება. Да. А ის ვინც ათეისტი ვარო გაიცახეს ის რაღაცა, იმგეს ფაქტიურად ბედნიერი გამონაკლისის გარდა იმად არაფერი არ ეშველება. მე სტატია მაქვს ასე დაწერილი 10 წლის წინათ, დაკარგული თაობა. Да. Имат ფაქტიურად არაფერი არ ეშველება და ამიტომ პირველი და უნიშნულოვანესი არის განათლების სისტემის, ესე იგი იმ დონეზე მიყვანა, რომ მომავალი თაობა, რომელიც ახლა იზრდება, ის ანუ ჩვენი შვილების თაობა, რომ ის მაინც მოუბრუნდეს ქვეყნის ინტერესების დასაცავად. ეს ერთი, ახლა რაც ეხება ყარსის ხელშეკრულებას, ყარსის ხელშეკრულება ეს ძალიან დიდი თემაა. ხო, თუ მოასწარით. კი ბატონო, მაშინ ასე დავიწყოთ ბატონო დემურ, რომ ახლა სარეკლამო პაუზაა, მესამე ბლოკში გადავალ ჩვენ და იქ განვაგრძოთ ყარსის ხელშეკრულება და მცირეოდენ დროს დავიტოვებ ჩაის კულტურაზე, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ. დაგველოდეთ, ჩვენ მესამე ბლოკში დაგიბრუნდებით, ახლა სარეკლამო ჭრა არის.